იმიტომ ჩავაბარე ISM-ში, რომ ქართულის წერა არ ბარდებოდა. სადღაც 11-ზე თუ 12-ზე მივყავდით და იმ ფილმებს მაყურებინებდნენ კინოში, რა ფილმებიც მე გავმაზე. დროს დაეწი. დროს დავეწი, ძალიან გამიჭირდა, იმიტომ რომ უნდა დაბრუნებულიყავი ამ რაღაც პროფესიულ რელსებზე რა. ძალიან დიდი ხანი ვერ ვახერხებდი. აი მაგ ორდღიან ვორქშოპზე სრულიად შემთხვევით მეც აღმოვჩნდი. მარკეტინგში მოხვდი შემთხვევით, ანუ ჩემით არ გადავსულარ, კოუჩებს რო არ უყვართ კომფორტის ზონის ძებნა, მე სულ კომფორტის ზონა უნდა ვეძებო. აი არ დავსდევთ არანაირ ფესტივალს და არ ვაკეთებთ რაღაცებს ფესტივალისთვის და რა თქვით, რომ არავისთან, ეხლა წეღან რაღაც რაც გითხარი, არავისთან არ მოვალთ შეთავაზებით. ჩვენ თვითონ დავჯექით და ამაზე ვიფიქრეთ, სანამ მუშაობას დავიწყებდით, ჩვენივე ბრენდის სტრატეგია გავაკეთეთ და დაგვრჩა ბოლო, ეს ჩვენ ხო სპორტული მასთან ანუ სახელიდან გამომდინარე ახლა და ვიძახი რომ ოლიმპიური თამაშები დაგვრჩა და ოლიმპიურ თამაშებზე უნდა გავიდეთ.